მოკლედ მეგობრებო, ევნვის ბამპერი წინა, რომელიც დავამზადეთ, ვერ ჩავტიეთ მოკლედ ღუმელში ყველაფერი ერთად, გადავწყვიტეთ ცალ-ცალკე, იმიტომ რომ აქტიურად კარნიზიც იყო, რუჩკებიც იყო და წვრილმანებიც იყო მოკლედ. მანქანას შევღებეთ, დაგვრჩა ბამპერები. ბამპერები ესეთ მდგომარეობაში გვაქვს, პატარა ნაკაწრები ქონდა, რა თქმა უნდა, უკანა მხარეს, წინა მხარე როგორც ყველა მანქანას მოკლედ ნაკენჭარი ქონდა, პატარა წასმულ-წამოსმულები ქონდა, მდგომარეობა აქ ესეთი დაგრუნტული, დამზადებული. ესაც აქეთა მხარე კარნიზი, რომელი გვერდით შეიღება, ეს მისი პარკინგები, მოკლედ. მანქანა შეღებილია, გადაყვანილია მოკლედ ასაწყობად. ეხლა ვნახოთ რამდენად მოვახერხებ რომ გადავიღო, როგორ გამოვიდა, რანაირად გამოვიდა, რას აწყობენ ბიჭები. გადავალ ეხლა მაგათთან. ეს ჩვენი სილვია, ჩვენი Porsche, მეორე კუპე. მოკლედ გადმოვედით მერვე სერიასთან. ეს ის კრილოა, რომელიც შევღებეთ ნაჭერში ფაქტიურად. ნუ მსჯელობდით იმას, რომ სხვაობას მოგვცემდა, მაგრამ სხვაობა დიდი არაფერი არა აქვს. რამდენად მოვახერხებთ ხოლმე კამერის ჩართვას. გადმოვიდით მერვე სერიასთან. ბიჭები აწყობენ, პატკბილნიკიდან დაიწყეს. გიო ქეჩალიჩება თავის ცხოველს. გადმოვიდეთ აქეთკენ, ნახოთ ფერი როგორ დაგვიჯდა მოკლედ. მაქსიმალურად მაინც ვეცადეთ, მოკლედ აი ესე გამოვიდა, აი როგორც ხედავთ, ნაჭერში. აი ეს როგორ დავანათოთ რომ ნახოთ, აი ესე სწორედ ფაქტიურად აი ეს. აი როგორ ჩანს, არ ჩანს ნორმალურად. აი ეს. აი, ნუ ფაქტიურად ფერი დაჯდა იდეალურად რა, რასაც არ ველოდებოდით, აი მოკლედ აი ეს რაღაცას. აი ეს გარდასვლა ნაჭერში იდეალურად დაჯდა ფაქტიურად, არც ემჩნევა და რაც შეეხება მის უკანა მხარეს, აი ესე. ნუ ეგ არის მეტალიკები ერთ და იგივე ზის, მოკლედ გაშლაც იგივე, ახლა შუქს ვერ ვანათებ ნორმალურად და დავიჭირებ ფოკუსს რო განახოთ. ნუ მოკლედ აი ესეთი მდგომარეობა აქვს. დაჯდა იდეალურად. რაც შეეხება საბარგულის მხარეს, საბარგული კარბონია. კარბონის კვალობაზე, რაც შეეხება აქეთა მხარეს, არის აქაც იდეალურად, იმიტომ სხვაობა ყველა ვარიანტში აქვს, მოკლედ, აი, აქაც აი ეს გადასვლა აქვს, აი ესე. აქაც გემრიელად დაჯდა თავის სხვაობით, აი, ესეც ეს. მოკლედ, ბიჭები აწყობენ, ეხლა ლაშა აწყობს. ლაშას წამოუწევთ ბამპერებსა და კარნიზებსაც და ეს მანქანაც იდეალურად აიწყობა, მერე პოლირების ბოქსში გადავა და ამით დასრულდება ჩვენი M8. ხო ეგრეა ლაშიკო? მოკლედ ეს. ეგეთი რაღაცა. ჩვენი გიოც აქ არის, ამასაც ჩალიჩება, ჩეროკს. მდგომარეობა აქვს ჩეროკის მოკლედ. აი ესეთ მდგომარეობაში. შლის, ამზადებს დასაჭიმად რობოტზე. ამასაც რა თქმა უნდა ეტაპობრივად გადავიღებ, თუ როგორ გაიჭიმა, ჯერჯერობით დაშლის პროცესები მიდის. ჩვენი გიო ხოძია. აი ესე მიადგა, დააბა მანქანა, საბურავები მოხსნა როგორც ხედავთ. აქეთა მხარეც, იქეთა მხარეც, მოკლედ დაბმულია ყველაფერი ჯიდრულად, ამზადებს ყველაფრისთვის, რომ მოკლედ გამოჭიმავს რობოტზე. კი, როდის დაიწყე? რამდენ ხანში დაიწყებ ამის გამოჭიმვას? ცოტა ხანში. კაი შემოგებო. გავიდით იქეთკენ. მი ძმობს რაღაც ორი სიტყვით შემოგვეფარლება გიორგი. აბა გიორგი, რას ეძახდი? აქ გამომწვევზე პორშეს მოვაჭიმეთ უკანა ტրանს და მივახვალთ. всё. მოკლედ გავიგეთ ყველამ ყველაფერი. რომელი წითელი გარით ვაყენიე თუ ის მეორე? აჰა, გასაგებია. მოკლედ მეგობრებო, დასრულდა სამღევროები, მოკლედ ჩვენ M8-ზე. აი ეს გამოვიდა. ეს მისი წინა ბუფერი. ესაც მისი უკანა ბამპერი. ეს რუჭკები, ბაქის ყუთი. ესეც კარნიზი. მოკლედ, ესაც მისი პარკინგები.. მოკლედ დასრულდა ფაქტიურად. დარჩა აწყობა. გამოაცხობთ. ხვალე ბიჭები ააწყობენ და გაატანენ დღეს თავის ავტომობილს. მოგლამატებთ. მოკლედ ეს.